კი ნგსელებო, გილოცავთ ინგლისური ენის ოლიმპიადის პირველი ტურის წარმატებით გადალახვას და გთავაზობთ მეორე ტურის ტესტების მიმოხილვას. განვიხილოთ მესამე კლასი. მესამე კლასის ტესტის ჯამური ქულაა 100. ტესტი შედგება ხუთი სავარჯიშოსა და ერთი ბონუს დავალებისგან. პირველ სავარჯიშოში მოცემულია ილუსტრაციები. Choose the correct answer according to the picture. A. Happy. B. Bad. C. Sad. ეს დავალება 30 ქულიანია და მასში 10 საკითხია. მეორე დავალებაში მოცემულია ტექსტი ცარიელი ადგილებით, რომლებშიც მოსწავლემ სწორი პასუხები უნდა ჩასვას. Fill in the blanks with the following words. Name is Daisy. A. My. B. I. C. Mine. ამ სავარჯიშოში ხუთი საკითხია და ის 15 ქულიანია. მესამე დავალება წინადადებების შევსებას ეხება. Complete the sentences. An apple is a A. Fruit. B. Number. C. Language. ეს დავალება ხუთ საკითხს მოიცავს და 20 ქულიანია. მეოთხე სავარჯიშოს შესასრულებლად კინგსელს კვირის დღეების ცოდნა ესაჭიროება. Choose the correct day. Monday, Wednesday, A. Sunday, B. Tuesday, C. Thursday. ეს სავარჯიშო 15 ქულიანია და მასში ხუთი საკითხია. მეხუთე დავალებაში მოცემულია სურათები. კინგსელმა ამ სურათების მიხედვით უნდა აირჩიოს სწორი პასუხი. Choose the correct answer. A. She has a broken leg. B. She has a broken arm. C. She has a broken foot. ამ დავალებაში 10 საკითხია და ის 20 ქულიანია. რაც შეეხება ტესტის ბონუს სავარჯიშოს, ის სიტყვათა მარცხწერას ეხება. Choose the correctly spelled word. A, B or C. კინგსი ყველა მონაწილეს გისურვებთ წარმატებას.